შეერთებული შტატები და საფრანგეთი ირანისთვის სანქციების დაწესების საკითხზე ერთად იმუშავებენ. ვაშინგტონში ორი ქვეყნის პრეზიდენტების შეხვედრის შემდეგ გამართულ ერთობლივ კონფერენციაზე შეერთებული შტატების პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ირანისთვის სანქციების დასაწესებლად რამდენიმე თვეს აღარ მოიცდის. ვიმედოვნებ, რომ სანქციების დაწესება ამ გაზაფხულზე მოხდება. მინდა ამ მხრივ ნაბიჯები რამდენიმე კვირაში გადაიდგას. პრეზიდენტ სარკოზის განცხადებით, ირანი ვერ შეძლებს ატომური პროგრამის დასრულებასა და არსებული პოლიტიკური კურსის გაგრძელებას. მოვიდა კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღების დრო, აცხადებს საფრანგეთის პრეზიდენტი. ნიკოლა სარკოზი შეერთებულ შტატებს დაპირდა, რომ აქტიურად ითანამშრომლებს გერმანიის კანცლერ ანგელა მერკელთან და ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრ გორდონ ბრაუნთან, რათა ისინი ირანისთვის სანქციების დაწესების აუცილებლობაში დაარწმუნოს. ცოტა ხნის წინ ანგელა მერკელმა განაცხადა, რომ თუ გაეროს უშიშროების საბჭო არ დათანხმდება სანქციების დაწესებას, მაშინ გერმანია და სხვა წამყვანი სახელმწიფოები საკუთარ სანქციებს დააწესებენ. დასავლეთი ამ დრომდე ეჭობს, რომ ისლამური სახელმწიფო ატომური პროგრამის განვითარებით შეიარაღების გაზრდას ცდილობს, თუმცა თეირანი ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ ამ პროგრამას სამშვიდობო მიზანი აქვს.